90-იანი წლებიდან თბილისი ჯიხურების ქალაქად იქცა. უმშევრად დარჩენილი ბევრი ოჯახისთვის მცირე ზომის ჯიხური შემოსავლის მთავარი წყარო იყო. თბილისის ქუჩებში წლების მანძილზე ასეულობით უსახური ჯიხური ჩადგეს. 2004 წლის გაზაფხულიდან თბილისის მერიამ დედაქალაქის ჯიხურებისგან გათავისუფლება დაიწყო. მერიის წარმომადგენლები ქალაქის იერსახის დამახინჯების მოტივით ქუჩებიდან ჯიხურებს ერთი მეორის მიყოლებით იღებდნენ. ქალაქის ცენტრალური ქუჩები მალევე გაათავისუფლეს. გარევაჭრობა თბილისში დღეიდან ოფიციალურად აიკრძალა. ჯიხურებს შემდეგ გარემოვაჭრეების ჯერი დადგა. 2004 წელს მერიამ გარევაჭრობაც აკრძალა. თუმცა მოვაჭრეებმა ქუჩაში დაბრუნება მაინც შეძლეს. 2004 წლიდან მოყოლებული გარემოვაჭრეების სამუშაო ადგილი რამდენჯერმე დაატოვებინეს. ბოლო წლებში ქვეყანაში გამართული ფართომასშტაბიანი საპროტესტო აქციების და არჩევნების პერიოდში კონტროლი სუსტდებოდა და მოვაჭრეები ქუჩას უბრუნდებოდნენ. გარემოვაჭრეებსა და ძველ ჯიხურებზე საბოლოო იერიში მერიამ 2010 წლის ზაფხულში მიიტანა. 2010 წლის აგვისტოში სამართალდამცავების ძალისხმევით რამდენიმე 1000 მოვაჭრეს ქუჩის დატოვება აიძულეს, რასაც საპროტესტო აქციები მოყვა. აქციების ერთ-ერთი ორგანიზატორი კონსერვატორი ლაშა ჩხარტიშვილი იყო. ჯიხურების და გარევაჭრობის აკრძალვას ის ასე ხსნის. მთავარი მოტივი იყო საკუთარი ბიზნესის, სახელმწიფო ოლიგარქიული ბიზნესის ლობირება. აღნიშნული პროგნოზი ძალიან მალე გამართა, ჯერ გარემოვაჭრები მასიურად იქნენ აყრილი თელ ქალაქში, მათ შორის ფიზიკური და სიტყვიერი შევაწყობების ფონზე, დარბევების ფონზე, რასაც მოყვა სულ მცირე ხანში, რამოდენიმე თვეში, იმ ჯიხურების სოკოებივით გამრავლება ქალაქში, რომელიც ეკუთვნოდა ხელისუფლების წარმომადგენლებს. მოვაჭრეებმა ათეულობით აქცია გამართეს. მთავარი მოთხოვნა გარევაჭრობის ლეგალიზება იყო. 3000-მდე მოვაჭრემ თბილისის მერიას და საკრებულოს წერილობით მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. დღეს გარევაჭრობა კანონგარეშია. დედაქალაქის ხელისუფლებამ არ შეიმუშავა წესები, რომელიც შესაძლებელს გახდიდა გარევაჭრობა ისეთივე ლეგალური და მოწესრიგებული ყოფილიყო, როგორიც ეს მსოფლიოს ბევრ ქალაქშია. მაგალითად პარიზში, ჰამბურგში, სტოკჰოლმსა და ათენში. 2 წელია თბილისის ქუჩებში გარემოვაჭრეები ახალმა ჯიხურებმა ჩაანაცვლეს. აქ იმ საქონლის უმრავლესობის ყიდვაა შესაძლებელი, რასაც მოვაჭრეები ყიდნენ. პროდუქტი, სიგარეტი, გამაკრილებელი სასმელები. ეს არასრული ჩამონათვალია იმ საქონლის, რისი ყიდვაც დედაქალაქში სოკოებივით მომრავლებულ ჯიხურებშია შესაძლებელი. ბევრმა გარემოვაჭრემ ვაჭრობის აკრძალვის შემდეგ ჯიხურის დადგმის ნებართვის მოპოვება სცადა, თუმცა უშედეგოდ. მათ შორისაა ირა რეხვიაშვილიც, რომელიც 12 წელია ახმეტელის მეტროსთან ვაჭრობს. ის საკანცელარიო საქონელს, ნაყინს და გამაგრილებელ სასმელებს ყიდდა. 2010 წლის აგვისტოში მას გარევაჭრობა აუკრძალეს. ოჯახს მე ვინახავ, მეუღლე ინვალიდი მყავს, ბიჭი სტუდენტი მყავს. ჩემი მეუღლე მეტროში მუშაობდა, მეტროში დაინვალიდდა, მთავარი ინჟინერი იყო და მე კიდე ბიბლიოთეკარი. გარევაჭრობის აკრძალვის შემდეგ ირამ ჯიხურის დადგმის ნებართვის მიღება სცადა. განცხადებები შევიტანე მერიაში, საკრებულოშიც, ვისთანაც მიმიწვდებოდა ხელი. შევთავაზე, რომ იქნება პატარა რამე ლამაზი ჯიხური, ყვავილების ჯიხური, ჩამადგმევინოთ მეთქი სტანდარტების, რა თქმა უნდა დიდია, რა მოკლემად. მერიამ რეხვიაშვილს მისწერა, რომ მეტროს ამოსასრულებთან ჯიხურის დადგმა აკრძალული იყო. ირა თვლის, რომ უსამართლოდ მოექცნენ. თავიანთი ჯიხურები მაშინ თავე ჩადგეს, აი ის მაღლაც საერთოდ არ იყო და როგორც კი აყარეს 16-ში, სექტემბერში ის ჯიხურები ჩადგეს. აი მაღლა რო არის ლოტოსი თუ თავიანთი საგაზეთო ჯიხურები. ყველაფერს ყიდიან, რა ვიცი. ესეც უთხარი, თქვენთვის შეიძლება ის ჯიხურები რო ჩაიდგას, მე უთხარი და თქვენთვის არ შეიძლება. ჯიხურის ნაცვლად რეხვიაშვილს ყვავილების გაყიდვის ნება დართეს ისიც დროებით. ირა ყოველდღე სამუშაო ადგილის დაკარგვის შიში ცხოვრობს. ციალა კალატოზიშვილიც 10 წელზე მეტი თავს გარევაჭრობით ირჩენდა. აკრძალვის შემდეგ მანაც გადაწყვიტა მაღელის მეტროს სიახლოვეს ჯიხურის განთავსების ნებართვა მიეღო, თუმცა უშედეგოდ. სურათები გადავიღეთ ხომ? ჯიხურის ფორმა რომ იგვეცა, სილამაზე ჰქონოდა და დიზაინერი ისეთი ყოფილიყო, რომ ლამაზად გამოეხედნა. იმ ჯიხურში ახლა რა, ისე-ისე ხილბოსტანს დავიდებდი და გავყიდდი იმაში. მერიამ ჯიხურის დადგმაზე უარი კალატოზიშვილს ადგილის გადატვირთულობის მოტივით უთხრა. თუმცა მისთვის უარის თქმის შემდეგ მაღელის მეტროს მიმდებარედ რამდენიმე ახალი ჯიხური დაიდგა. დადგეს, აბა შაურმის ჯიხური დადგეს. მერე კიდე ის კი მეორე ლოტოსი როა ეს მაგის ჯიხური, მეორე იმის გვერდზე კიდე ჯიხური, ეგეც დადგეს. თავრობას ეკუთვნის რომ დადგას და ისე მოსახლეობას არა.
მერიამ დიდუბის მეტრო ზედა ამოსასვლელთან ჯიხურის დადგმაზე უარი უთხრა გიული გრძელიშვილს. გრძელიშვილს ამ ადგილას ჯიხური რამდენიმე ათეული წელი ჰქონდა და 2008 წელს მერიის მოთხოვნით აიღო. ოჯახში სამი სული ვართ. Უფროსი ბიჭი ინფაქტიანია, მეორე ბიჭი 9 აპრილს მოწამლული არის და უმუშავარია. მეტი არავინ არა, მე ვარ მარტო. მაცივრები მედგა და ეს პაპიროზი და ტკბილეული და რაღაცა მეტი კი არაფერი არ მქონდა, მაგრამ მაინც გამყავდა ოჯახი, იმიტომ რომ პურის ფული მქონდა. ახლა ისე ვარ, რომ გეუბნებით რა, პენსიიდან პენსიამდე მე საშუალება არაფერს აღარა მაქვს. თბილისის მერიამ გრძელიშვილის ჯიხურის დადგმისნება არ მისცა. სამი წელი წადია მე საბუთები, მაგრამ ვთხოვდი, რომ ახალი ჯიხური ჩამედგა, ცოტა დიდი ჯიხური რამე და პირდებოდნენ, მაგრამ ბოლოს უარი მითხრეს, რომ მეტროებთანო არ ვაკეთებთ არაფერს. და სხვები თუ აკეთებდნენ რამეს რა, მე ამდენი წელი წადი მუშაობდი, ნუ თუ არ შეიძლებოდა. აქ არის დახი პატარა, აი ეს ადგილი. შიგნით ის ადამიანი, აი ეს არის შუშა, გამჭირვალია და დანარჩენი დაფარულია პლასტიკით. დავით გონგლაძე პროფესიით მშენებელია. 7 წლის წინ ბიზნეს იდეა გაუჩნდა. სპონსორებს შეარჩია და ჯიხურების ქსელის შექმნისთვის საჭირო ნებართვის მისაღებად თბილისის მერიას მიმართა. მე მინდოდა სადღაც მინიმუმ 70-80 წლის დადგმა მთელ ქალაქში ქსელის შექმნას. მე ძალიან დიდი გეგმები მქონდა, მყავდა მაშინ სპონსორიც, ვაფინანსებდა. დამესაქმებინა უნდა სადღაც 250 ადამიანამდე. შიგნით იქნებოდა გამაგრილებელი სასმელები, საღეჭი, რეზინი. გონგლაძე ამბობს, რომ მისი მაკეტი მერიაში მოეწონათ. ჯიხურების დამზადება და პრესის გავრცელება შესთავაზეს. საინტერესო დიზაინის და კონსტრუქციის ჯიხურის დამზადება გონგლაძეს რამდენიმე 1000 ლარი დაუჭდა. თუმცა დღემდე ერთ-ერთი საამქრო საწყობში ინახება. მე როცა შემომთავაზა ქალაქის მერიამ, რომ მოდი პრესის გავრცელებაზე გავაგე, მე მივეცი თანხმობა, მე ვთქვი თუკი ქალაქს ჭირდება და მოეწონება დაიმსახურა, რატომაც არა. მაგრამ შემდეგ საერთოდ ამომაგდეს ყველაფრისგან და რატომ ვერ გავიგე. გონგლაძე მერიიდან ნებართვას რამდენიმე წელი უშედეგო დელოდა. გერმანელები აგეგმარებენ ქალაქსო და ეს დაგეგმარება როცა დამთავრდებაო, გაძლევთ გარანტიას, რომ დაიწყებთ თქვენ დადგმასო. ეს იყო უკვე 2008 წელი. ისიც გაიარა 2008-2009 და გამოჩნდა ჯიხურები. შემდეგ მივაკითხე მერიას და ძალიან უხეშად მიპასუხა მერიამ. კერძოდ ავალიანი იყო არქიტექტურის სამსახურის უფროსი და ყველა მისი თანამშრომელი. დაივიწყეთ ჯიხურები, ჯიხურებს დგამს ერთი ადამიანი და დანარჩენებმა კეთილი ინერვეთ და მოითვინეთ. დავით გონგლაძე ამბობს, რომ უსამართლოდ მოექცნენ. ის სადაც მე ადგილები მქონდა მონიშნული და მოთხოვნილი, რასაც ფოტოსურათებიც გადაღებული, მე მითხრეს უარი და დღეს იმ ადგილებში დგას ჯიხურები. დღეს თბილისში და საქართველოში არის მონოპოლია. არავის არ უშვებენ. ესე მიპასუხეს პირდაპირ. დაივიწყეთ ჯიხურები. ესე იგი აქ აღჭერდება მანქანა. კიდევ ერთი მოქალაქე, რომელსაც ჯიხურების ქსელი შექმნა უნდა და კონსტანტინე სვანიშვილია. პროფესიით მხატვარმა ჯიხურის მაკეტი შექმნა. საბუთები შეაგროვა და მერიას პირველად 2005 წელს მიმართა. ჩვენი პროექტი იყო ასეთი, რომ ქალაქის ესეთ მოძრავ მაგისტრალებზე, ტოტუარებზე დაგვიდგა ცირემოცულობის პავილიონები. ესეთი ფორმის ორფერში, აქ მანქანა არის მომდგარი, აქ ფასები არის, ასორტიმენტი არის ჩამოწერილი ამ ვიტრინაზე და ფასები და ასე ვთქვათ, სწრაფად ხდება გაჭერდა მანქანა და სადღაც ერთი წუთიც არ ჭირდება მის გასტუმრებას. სვანიშვილს ინვესტორიც ყავდა, მისი ერთადერთი პრობლემა ჯიხურების განთავსების ნებართვა იყო. მისი პროექტი საქართველოში გაერეს ოფისის ბიზნეს ოფიცერმაც მოიწონა და მერიასთან უშუამდგომლა კიდეც. თუმცა სვანიშვილის მიერ შეთავაზებული ათეულობით ადგილიდან თბილისის მერიამ ნებართვა ერთ ჯიხურზეც არ მისცა.
კიდევ ერთი დაზარალებული მესამე კურსის სტუდენტი ტარიელ სირაძეა. ტარიელმა 2000 წელს მცირე ბიზნესის წამოწყება გადაწყვიტა. მისი ბიზნეს იდეა სწრაფი საკვების მომზადება და სპეციალური მანქანიდან სტუდენტებზე რეალიზაცია იყო. ქალაქს ფაქტურად არ არის რა ესეთი რამე, რომ ჩამოიყვანო მოძრავი მანქანა. ჩაულებრად გათვალისწინებული იყო სწრაფი კვების პუნქტისთვის ეს ყველაფერი და თან მოძრაობ, თან აკეთებ ამ პროდუქციის რეალიზაციას და ჯერ ეს მანქანა ვიყიდი ამერიკაში და გამოგზავნის პროცესში შევედი მერიაში და ვითხოვდი მოეცათ უფლება დაყენების ამ მანქანის განსაზღვრულ ადგილზე და მომივიდა უარი რაღაც. ტარიელის მამა ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს და მუშაობს. სწრაფი კვების პროდუქტის რეალიზაციო დამზადებული მანქანა მან შეარჩია და საქართველოში გამოაგზავნა. მანქანას კოსმეტიკური რემონტი ჭირდება, თუმცა მერიამ დაიწუნა. ქალაქის მერიის პირობებს არ აკმაყოფილებს ჩემი ჩამოყვანილი მანქანა, რა, გარემო იერსახეს რა, არ აკმაყოფილებს და როცა შეიძლება რომ მანქანამ ამერიკის გარემოს იერსახე და აკმაყოფილოს ნებისმიერი ბანკის და საერთოდ ესეთი შენობის წინ დგას, რომ ეწევა ჩვეულებრივად ვაჭრობას საქართველოში, არ ვიცი ეს რატომ უნდა ყოფილიყო პრობლემა. ტარიელს ქალაქის მერიამ ავტომანქანის თბილისის გარეუბანში დაყენებაზეც უარი უთხრა. ლატარიის კომპანიის მსგავსი მანქანები კი თბილისის ცენტრალურ უბნებშიც დგას. მაშინ როცა რიგითი მოქალაქეები მერიისგან ნებართვას უშედეგოდ ითხოვდნენ, დედაქალაქში ჯიხურების რამდენიმე ქსელი გაჩნდა. ნუგეში, კოლხი, ორი წუთი, ლატარიის კომპანია, Outdoor G, White Distribution. ეს იმ ფირმების ჩამონათვალია, რომლებსაც მერიამ ნებართვები მისცა. ის რაც აკრძალული იყო რიგითი მოქალაქისთვის, სხვილი კომპანიებისთვის ადვილად ხელმისაწვდომი გახდა. ჯიხურების მომრავლების პარალელურად კანონით ნებართვის გაცემა გართულდა. თბილისის მერია ჯიხურებზე ნებართვის გაცემისას ორი დოკუმენტით ხელმძღვანელობს. პირველი საქართველოს მთავრობის დადგენილებაა, რომელიც 2009 წლის 24 მარტს გამოვიდა. ამ დადგენილებით შესაძლებელია 2.5 მეტრი სიმაღლის და 6 კვადრატული მეტრი ფართის ჯიხურის ქალაქში განთავსება. მეორე დოკუმენტი თბილისის მთავრობის დადგენილებაა, რომლითაც მერიამ ძველი თბილისი, მტკვრის სანაპიროები, გამზირები, მეტროს ამოსასვლელები წითელ ზონად გამოაცხადა და ჯიხურების დადგმა აკრძალა. აღნიშნული დადგენილება 2010 წლის 23 სექტემბერს გამოიცა. დადგენილების გამოცემამდე რამდენიმე დღით ადრე საინტერესო ფაქტი მოხდა. კერძოდ მერიამ ასეულობით ნებართვა გასცა ისეთ ადგილებში, სადაც რამდენიმე დღეში ჯიხურების დადგმა თავადვე აკრძალა. სტუდია მონიტორი დედაქალაქში ჯიხურების ბიზნესით დაინტერესდა. მოვიძიეთ, რომელი კომპანიების რამდენი ჯიხური დგას თბილისში, მათ შორის ისეთ ადგილებში, სადაც ჯიხურის განთავსება კანონით აკრძალულია. აღმოჩნდა, რომ მერიას ფავორიტი ფირმები ჰყავს. ამ ფირმების უკან მოქმედი ან ყოფილი სახელმწიფო მოხელეები დგანან. ჩვენ პრივილეგირებულ ფირმებზე მოგითხრობთ. რამდენიმე თვის წინ ჯიხურების ყველაზე მსხვილ ქსელს, ნუგეშს, პირადად ქალაქის მერი უწევდა რეკლამირებას. უგულავა მოსახლეობას ანუგეშებდა, რომ ნუგეშის ფასებს პირადად გააკონტროლებდა. მე ყოველდღიურად მაქვს კონტროლი და მომდისა ეს ფასების განსხვავება და ექნება შესაძლებლობა უფრო იაფად, ვიდრე თქვა სხვა მაღაზიებში. რის საფუძველზე აპირებდა უგულავა კერძო ფირმის ფასების გაკონტროლებას? ამის გასარკვევად მერიას ვკითხეთ, ნუგეშთან რა ოფიციალური ურთიერთობა ჰქონდა. ვიპასუხეთ, რომ შეპესე ნუგეშთან მერიას არანაირი სამართლებრივი ურთიერთობა არ აქვს. შეპესე ნუგეში 2010 წლის 18 ივნისს დაფუძნდა. მისი 100% მფლობელი ბიზნესმენი აკაკი ახვლედიანია. დაფუძნებიდან ორ თვეში მერიამ ნუგეშს რამდენიმე ათეული ჯიხური ჩადგმის ნებართვა უპრობლემოდ მისცა. თუ მოქალაქეებს ერთი ჯიხურის ნებართვისთვის უამრავს დოკუმენტს თხოვდნენ, ნუგეშმა ათეულობით ჯიხურის დადგმის ნებართვა ერთი წერილით და ერთი ფოტოსურათით მიიღო. დოკუმენტაციის მიხედვით 57 ჯიხურის დადგმის ნებართვა ნუგეშს მერიამ 2010 წლის სექტემბერში, აკრძალვის შემოღებამდე რამდენიმე დღით ადრე მისცა. ნუგეშის ჯიხურები აკრძალულ ზონაშიც დგას, მათ შორის წერეთლის, ვაჟა-ფშაველასა და მოსკოვის გამზირებზე. ქართულ მედიაში მას პარლამენტარ არჩილ გეგენავას ბიზნესად მოიხსენიებენ, თუმცა ფირმის ადამფუძნებლო დოკუმენტაციით ეს კავშირი არ დასტურდება. ნუგეშის ხელისუფლებასთან პირდაპირი კავშირი ვერ დგინდება, თუმცა ეჩ სახელისუფლებო ლობირებასთან დაკავშირებით ქალაქის მერის დეკლარირებული მხარდაჭერა აჩენს. ჯიხურების სიმრავლით მეორე ადგილზე კომპანია White Distribution-ია. თბილისში არსებული პრესის ჯიხურების უმრავლესობა ამ კომპანიის კუთვნილებაა. White Distribution-ი 2008 წლის დეკემბერში დაფუძნდა და რამდენიმე თვეში ბაზრის მონოპოლისტი გახდა.
მერიის გადაწყვეტილები თბილისის ცენტრალურ უბნებში პრესა მხოლოდ ამ კომპანიის ჯიხურებში იყიდება. White Distribution-ის 70% ოფშორში რეგისტრირებული კომპანია Black Style Management ფლობს. დარჩენილ 30% სამი კერძო პირი, მათ შორის ნოდარ ჭარხალაშვილი, რომლის შესახებაც რამდენიმე სიტყვა აუცილებლად უნდა ვთქვათ. ჭარხალაშვილი კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წევრის, სოფიო ბრიტანჩუკის მეუღლე და ხელისუფლებასთან დაახლოებული პირია. ის სტუდია მონიტორის მიერ რევოლუციის შემდეგ მედიის გადანაწილების შესახებ მომზადებულ ფილმშიც მოხვდა. ჭარხალაშვილმა მონაწილეობა მიიღო სტუდია ობიექტივის კუთვნილი სატელევიზიო სიხშირის ჩამორთმევაში და სახელმწიფოსთვის გადაცემაში. რაც შეეხება White Distribution-ის 70%-იანი წილის ოფშორში რეგისტრირებულ მფლობელს, კომპანია Black Style Management-ის ოფიციალური და სრულუფლებიანი წარმომადგენელი საქართველოში 1987 წელს დაბადებული დიმიტრი ჩიქოვანია. დიმიტრი ჩიქოვანი ყოფილი თავდაცვის მინისტრის დავით კეზერაშვილის ცოლის ძმა. ამიტომაც ამ ბიზნესს კეზერაშვილის სახელს უკავშირებენ. დავით კეზერაშვილი ჯიხურები დგას ქალაქის ცენტრში, ანუ ძველ თბილისში. აკრძალული არ უნდა იდგეს. დავით კეზერაშვილის White Distribution-ის ჯიხურები დგას მეტრო სამოსასვლელებში, აკრძალული არ უნდა იდგეს. კეზერაშვილის ჯიხურები დგას ყოველგვარი რიგის ნაწილად, აკრძალული არ უნდა იდგეს. 2, 3 და 4 მეტრზე ვლაპარაკობთ ჩვენ დაშორებაზე. კეზერაშვილის ჯიხურები ადგას ერთნაირი მთელ ქალაქში, მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება აცხადებს, რომ თურმე მიკროარქიტექტურულ გარემოს უნდა შეესაბამებოდეს. როგორც ზემოთ ვთქვით, 2010 წლის 23 სექტემბერს თბილისის მერიამ ჯიხურების დადგმა თბილისის გარკვეულ ნაწილში აკრძალა. აკრძალომდე ერთი კვირით ადრე, 14 სექტემბერს, White Distribution-ის მერიამ ერთ დღეში 66 ჯიხურის დადგმის ნებართვა მისცა. ნაწილი იმ ადგილებში, სადაც რამდენიმე დღის შემდეგ გამოსულმა დადგენილებამ ჯიხურების განთავსება აკრძალა. მათ შორის წერეთლის, ვაჟა-ფშაველას, ყაზბეგის და მოსკოვის გამზირებზე, ასევე მეტროსადგურების მიმდებარე ტერიტორიებზე. 2011 წლის აპრილიდან White Distribution-მა სახელი შეიცვალა და ექსპრესი ეწოდა. რამდენიმე დღეში ექსპრესი კვების პროდუქტების მწარმოებელ და დისტრიბუტორ კომპანიად დარეგისტრირდა. ექსპრესის ჯიხურებში პრესასთან ერთად სიგარეტი, საღეჭი რეზინი და სხვა საქონელიც იყიდება. ამ ფირმას უფლება აქვს ჯიხურებში ყველაფერი გაყიდოს. ექსპრესის ჯიხურებმა ბაზარზე თითქმის მთლიანად ჩაანაცვლა პრესის გამავრცელებელი კვირის პალიტრის და მაცნეს ჯიხურები. ამ ფირმების ჯიხურებს თბილისის ცენტრში თითქმის ვეღარ შეხვდებით. დედაქალაქში დარჩენილი ამ ფირმების რამდენიმე ათეული ჯიხური ქუჩებში ნებართვის გარეშე დგას და ყოველდღე ელოდებიან, რომ მერია ჯიხურების დემონტაჟს განახორციელებს. კვირის პალიტრამ თბილისის მერიას არაერთხელ მიმართა თხოვნით, ან ახალი ნებართვები მიეცათ, ან უკვე არსებული ჯიხურები დაეკანონებინათ. მერია მედია ჰოლდინგს ნებართვა არ მისცა. კვირის პალიტრის წარმომადგენლები ამ თემაზე ღიად არ საუბრობენ. შეპესე Outdoor G სარეკლამო კომპანიაა და თბილისის ქუჩებში მერიის ნებართვით 50-მდე ჯიხური აქვს განთავსებული. კომპანია 2008 წლის ივნისში შეიქმნა. მისი დირექტორიც კეზერაშვილის ცოლის ძმა დიმიტრი ჩიქოვანია. კომპანიის წილები ასე ნაწილდება. White Distribution-ი მსგავსად ამ ფირმის 70% Black Style Management ფლობს. 20% შეპესე სამკუთხედი, 10% კი შეპესე ჯეოტეკი. Black Style Management-ის წარმომადგენელი კეზერაშვილის ცოლის ძმა დიმიტრი ჩიქოვანია. სამკუთხედის დამფუძნებელია რუსთავი 2-ის დირექტორი გიორგი გეგეშიძე. დირექტორი აქაც დიმიტრი ჩიქოვანია. შეპესე ჯეოტეკის დამფუძნებელი და დირექტორი კი კახაბერ ნინუაა. ნინუა დავით კეზერაშვილთან დაახლოებული პირი და გიგა ბოკერიას ქვისლია. კეზერაშვილის სახელს უკავშირდება ლატარიის კომპანიაც, რომელსაც მერიის მონაცემებით 9 ჯიხურის ნებართვა აქვს. ლატარიის კომპანიამ ჯიხურების განთავსების უფლება მერიის მიერ აკრძალვის დაწესებიდან 5 დღეში მიიღო, მათ შორის ისეთ ადგილებზე, სადაც რამდენიმე დღით ადრე ჯიხურების დადგმა აიკრძალა. მოგვიანებით ქალაქის მერიამ აკრძალავ დოკუმენტში ცვლილება შეიტანა, რომლის თანახმადაც ლატარიის ჯიხურების განთავსებაზე არანაირი აკრძალვა აღარ ვრცელდება. ეხა მაგალითად იურისტი მიიჩნევს, რომ მერია კონკრეტულ კომპანიას ლობირებს. ქალაქ თბილისის მერიამ ამ დადგენილების საფუძველზე მოხსნა ყოველგვარი შეზღუდვა ლატარიის მობილური სტაციონარების განთავსებისათვის. შესაბამისად, ლატარიის კომპანიას, რომელიც ექსკლუზიურად ერთადერთი ვთქვათ იურიდიული პირია, ვისაც მსგავსი უფლება გააჩნია საქართველოს მასშტაბით, მიეცა სრული თავისუფლება ყოველგვარი აკრძალვის გარეშე ქალაქ თბილისის ტერიტორიაზე თავისი ნებასურულის მიხედვით, რა თქმა უნდა არქიტექტურის სამსახურის თანხმობის შემთხვევაში განათავსოს აი ეს ვთქვათ გარევაჭრობის ობიექტები. შეპესე ლატარიის კომპანია 2009 წელს დაფუძნდა და მის საკონტროლო პაკეტს ოფშორული ფირმა Lexor Capital Corp ფლობდა. საქართველოში ამ ფირმის სრულუფლებიანი წარმომადგენელი კეზერაშვილის ცოლის ძმა დიმიტრი ჩიქოვანია.
ჩიქოვანის გადაწყვეტილებით ლატარიის კომპანიის ხუთკაციანი სამეთვალყურეო საბჭო შეიქმნა. საბჭოს ერთ-ერთ წევრად კახა დამენია დაინიშნა. დამენია 2005-6 წლებში ეკონომიკის მინისტრის მოადგილედ მუშაობდა. მისი ძმა ლაშა დამენია პარლამენტარია და ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრია. 2011 წლის 9 აგვისტოს ქართული ლატარიის ოფშორულმა მფლობელმა 100%-იანი წილიდან 70% სახელმწიფო საჩუქა. ეკონომიკის სამინისტრომ ეს 70%-იანი წილი 5-წლიანი მართვის უფლებით საქართველოს ფოსტას გადასცა. სამომავლოდ ლატარია საქართველოს ფოსტა გაათამაშებს. ქალაქში ათეულობით ჯიხურში ლატარიის ბილეთები ისე ვიყიდება. ყველა ეს ჯიხური კეზერაშვილთან დაკავშირებულ ფირმებს, Outdoor G's, White Distributions და ლატარიის კომპანიას ეკუთვნის. 50-მდე ნებართვა აქვს მიღებული კომპანია მაგისტილი მედიას. მისი ჯიხურებიც ლატარიის კომპანიის ჯიხურების იდენტურია. მაგისტილი მედია 1996 წელს დაფუძნებული კომპანიაა. დღეს მისი წილის 59% რუსთავიორის დირექტორი გიორგი გეგეშიძე ფლობს. 35% კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარე ირაკლი ჩიქოვანი. დარჩენილი 16% შეპესე მაგისტილის საკუთრებაა. მაგისტილის საკონტროლო პაკეტსაც ირაკლი ჩიქოვანი და გიორგი გეგეშიძე ფლობენ. შეპესე 2 წუთი თბილისში 15-მდე სტრაფიკების ობიექტს ფლობს. ფირმა 2009 წლის თებერვალში შეიქმნა და ორ თვეში მერიისგან ჯიხურების დადგმის ნებართვა მოიპოვა. 2 წუთის დამფუძნებლები გიორგი რურუა, ზაზა ჩაჩავა და შეპესე ჰოლდინგ ჯი არის. გიორგი რურუა კულტურის მინისტრის ნიკა რურუას ძმაა. ჰოლდინგ ჯის 100% ანდრო გეგენავა ფლობს. პარლამენტის ნაციონალურ დეპუტატის არჩილ გეგენავას ძმა. 2 წუთის ჯიხურები ძირითადად მეტროს ადგურებთან და სასწავლო დაწესებულებებთან, უნივერსიტეტებთან ხვდება. ერთი ჯიხური საქალაქო სასამართლოს ეზოშიცაა განთავსებული. კიდევ ერთი კომპანია, რომელიც ჯიხურებს ფლობს, შეპესე კოლხია. თბილისში კოლხის 10-მდე ჯიხური დგას, სადაც პური იყიდება. კოლხიც გეგენავებთან დაკავშირებული კომპანიაა. ანდრო გეგენავა კოლხის ამჟამინდელი დამფუძნებლის პარტნიორი იყო სხვა ფირმაში. დოკუმენტაციის მიხედვით შეპესე კოლხის ჯიხურების დადგმის ნებართვა მერიამ მეტროსადგურების მიმდებარე ტერიტორიაზე მისცა. კოლხის რამდენიმე ნებართვა 2010 წლის დეკემბერში აქვს მიღებული. ამ დროს მეტროსადგურების მიმდებარე ჯიხურების დადგმა უკვე აკრძალული იყო. თბილისში 11 ჯიხურის დადგმის ნებართვა მისცა მერიამ კომპანია ჯორჯიან მენეჯმენტ გრუპის, რომელიც 2010 წლის 7 აპრილს დაფუძნდა და ჯიხურების დადგმის ნებართვა დაფუძნებიდან 4 თვეში მიიღო. 26 ოქტომბერს კომპანიას სახელი შეეცვალა და ითენ გოუ ეწოდა. ფირმის დამფუძნებლების სია ასე გამოიყურება: გიორგი კინწურაშვილი, გიორგი სანაძე, ირაკლი შიხიაშვილი, მიხეილ ქავთარაძე. ამათგან შიხიაშვილი და ქავთარაძე საკრებულოს წევრები არიან. საკრებულოს ნაციონალური დეპუტატები აღნიშნული ფირმის 32%-იანი წილის ფლობელები 32 ლარის გადახდის შემდეგ გახდნენ. ფავორიტი ფირმები სასარგებლოდ მერია მის მიერვე შემოღებულ წესებს ხშირად არღვევს. რის გამოც თბილისის არქიტექტურის სამსახურის უფროსი არის ბოჭოიძე თინახიდაშელის მოთხოვნით საკრებულოში დაიბარეს. შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო, თუმცა თინახიდაშელმა ჩვენ ამ შეხვედრის აუდიო ჩანაწერი მოგვაწოდა. არის ბოჭოიძემ საკრებულოს წევრებს ის კრიტერიუმები ჩამოუთვალა, რომლითაც ნებართვის გაცემისას ხელმძღვანელობს. ჩანაწერის მიხედვით ბოჭოიძემ განაცხადა, რომ 2010 წლის სექტემბრიდან ძველ თბილისში ჯიხურების დადგმა აკრძალულია. ასევე აკრძალულია მეტროს ამოსასვლელებთან და გამზირებზე. ბოჭოიძის თქმით, შეზღუდულია ტროტუარებზე ჯიხურების დადგმაც. ყველა ამ პირობას მოქალაქეებისთვის არქიტექტურის სამსახურის მიერ მიწერილ უარის წერილებშიც აღმოაჩენთ. თუმცა ნიშანდობლივია ის, რომ ეს აკრძალვები პრივილეგირებულ ფირმებზე არ ვრცელდება. მოდით თანმიმდევრობით მივყვეთ. 2010 წლის სექტემბრის შემდეგ ბოჭოიძის ასეთი განცხადების მიუხედავად აკრძალვის შემდეგ ძველ თბილისში რამდენიმე ჯიხურის ნებართვა მაინც გაიცა, მათ შორის რუსთაველის მეტროს მიმდებარედ. ეს ინფორმაცია არქიტექტურის სამსახურის მიერ მოწოდებული მონაცემებითაც დასტურდება. საგზაურობ ტროტუარებზე იმ შემთხვევაში, თუ ტროტუარზე ჯიხურის დადგმის შემდეგ რაღაცდება გავლა, შეუძლებელი იქნება გავლა ტროტუარზე სიგანე მინიმუმ 1.80 მაინც უნდა დარჩეს. თბილისში მრავლად შეხვდებით ადგილს, სადაც ტროტუარზე ფეხით მოსიარულეებისთვის გაცილებით ნაკლები მანძილია დატოვებული. მაგალითად, დეზერტირების ბაზრის მიმდებარედ ლატარიის კომპანიის ჯიხური ტროტუარზე გადაადგილებას ნამდვილად აფერხებს. არქიტექტურის სამსახური მოქალაქეებს უარს ხშირად იმ მოტივით ეუბნება, რომ მათთვის სასურველ ადგილზე უკვე არსებობს ჯიხური და კიდევ ერთი ჯიხურის დამატება რიგს გამოიწვევს. არის ბოჭოიძე რიგს ასე განმარტავს. რიგი არ უნდა წარმოიშვას, დაახლოებით 50 მეტრიან
რადიოში თუ არის ჯიხური, მაგრამ ვასწილობ, რომ იქვე მომიჯნავე და აღნიშნეთ ჯიხური აღმოჩნდა. ამ ფოტოებზე ასახულია ადგილები, სადაც პრივილეგირებული ფირმების ჯიხურებს შორის მანძილი 50 მეტრზე ბევრად ნაკლებია. თუმცა მათთვის ამას ხელი არ შეუშლია ნებართვა მიეღოთ. ტროტუარის შევიწროების და ჯიხურების რიგის გაჩენის გარდა მერია მოქალაქეებს უარს ჯიხურების გაბარიტების გამოცეუბნება. არქიტექტურის სამსახური მოქალაქეებს წერს, რომ დასაშვებია 2.5 მეტრამდე სიმაღლის და 6 კვადრატულ მეტრამდე ფართობის მოცულობის ჯიხურის განთავსება. გაბარიტების განსაზღვრისას მერია მთავრობის დადგენილებით ხელმძღვანელობს, სადაც სწორედ ეს ციფრებია აღნიშნული. თუმცა ჩვენ ექსპერიმენტი ჩავატარეთ და თბილისის ქუჩებში განთავსებული ჯიხურები გავზომეთ. აღმოჩნდა, რომ ლატარიის კომპანიის ჯიხურების სიმაღლე 2.5 მეტრს ბევრად აღემატება. იურისტი მიიჩნევს, რომ ამის კონტროლის ზედამხედველობის სამსახურს ევალება და ასეთი ჯიხურების დემონტაჟი უნდა განხორციელდეს. Ну, როგორც მინიმუმ ზედამხედველობის სამსახურს შეუძლია პირველ ეტაპზე ვთქვათ ის, რომ ამ პირს, რომლის ჯიხურიც აღემატება იმ კონსტრუქციის მოცულობას, რომელიც დადგენილია გარევაჭრობისათვის, მოსთხოვოს, რომ მოიყვანოს მამისობაში იმ ნაწილთან, რაც დადგენილებით აქვს მას მინიჭებული პირველ ეტაპზე და თუ კი მსგავს ტიპის ღონისძიებების გატარება არ ხდება, ბუნებრივია უნდა მოხდეს ამ ტიპის ობიექტების დემონტაჟი. უარის თქმის კიდევ ერთი მიზეზი ჯიხურის იერსახეა. მერია მოქალაქეებს წერს, რომ მათ მიერ წარმოდგენილი ჯიხურის მაკეტი იმ კონკრეტული ადგილის განაშენიანებაში არ ეწერება. აქ საინტერესოა ერთი რამ. ნუგეშის, ლატარიის კომპანიის, ორი წუთის, კოლხის ჯიხურები ერთნაირი დიზაინისაა როგორც თბილისის ისტორიულ ნაწილში, ასევე გარეუბნებში, როგორც შეესაბამება დედაქალაქის ყველა რაიონის მიკროარქიტექტურულ გარემოს. მაშინ როცა თბილისის მერია ერთის მხრივ ასეულობით ჯიხურის განთავსების ნებართვას გასცემს, მეორე მხრივ ასეულობით 1000 ლარს დედაქალაქში განთავსებული ჯიხურების დემონტაჟზე ხარჯავს. მერიის მონაცემებით უსახური ნაგებობების, მათ შორის ჯიხურების დემონტაჟზე ბოლო სამ წელში 1 მილიონ ლარზე მეტია დახარჯული. ძველი ჯიხურების მეპატრონეები პირად საუბრებში ამბობენ, რომ ძველის ნაცვლად იმავე ადგილას ან მიმდებარედ ახალი ჯიხურები ჩნდება. დღეს ათეულობით მოვაჭრე ჯიხურის აღების შიშის ქვეშ ცხოვრობს. შიში ორმაგდება, თუ მათი ჯიხურის გვერდით ახალი ჯიხური გამოჩნდა. ეს კადრები თემქაზია გადაღებული. ეს ჯიხურები უნებართოდაა განთავსებული და დემონტაჟის მოლოდინშია. მათ მეპატრონეებს კამერასთან ღიად საუბარი არ სურთ. მაინც აიღებენ და ამ მოლოდინში ვარ და აღარ ვაწყურებ. ეხლა დარწმუნებული ვარ, შულო, დღეს თუ არა ხვალ ამ თვითონ ისეში აიღებენ. რატო იცი? სულ ყველგან აღებულია, მარტო ეს ნაწილია დარჩენილი. მე გავიგე ასე. ერბაზრად, იმიტომ არ ავიღეთ, რომ არ ამგუნდებულიყო ხალხი. აი, მონაკვეთებით იღებ. მაგ შიში ვარ უკვე 2 წელია. წავალ და ვიყიდი 5 ფუტს. 500 კვადრატულობ, 500 კვადრატულობ, რომ მერე არ დამჭეს. ახალი ჯიხურების მიერ დაზარალებულთა შორისაა ნინო მაისურაძეც. მაისურაძე 10 წელი სანზონაში მერვე საავადმყოფოსთან პროდუქტს ყიდდა. 2010 წელს საგადასახადოს მოთხოვნით ჯიხური დაკეტა. ორთვიანი უმუშევრობის შემდეგ ჯიხური დროებით გაახსნევინეს და მხოლოდ მეორადი ტანსაცმლის გაყიდვის უფლება მისცეს. მისი ახლოვეს პროდუქტს დღეს ნუგეში ჯიხური ყიდის. დგას აგერ მოპირდაპირე მხარეს და ისინი ძალიან კარგად მუშაობენ, ასე ვთქვათ. ეგერ მეორე ჯიხური ჩაიდგა ტოტო ლოტოს რაღაც ლამაზი, ასე ვთქვათ, თუ შეესაბამება ის ილამაზის დგას. ისიც სადღაც იმ ჩვენი აკრძალვიდან როგორც ჩვენ აგვიკრძალეს რომ აიღეთო, მაშინ დაიდგა ზუსტად. იმან თუ გაიტანა ნებართვა, მაშინ მეც ამ მომეცით ის ნებართვა და მეც გავაგრძელებ. მე თქვენ სტანდარტს არ შეეფერებით. მისი ჯიხური უნებართვოა და დემონტაჟს ყოველდღიელოდება. ვარ საფრთხის წინაშე, ოღონ აი ეს აღნიშნე კიდევაც, რომ რამდენ ხანს გასტანს ეს ჩვენი დროებითი ყოფა, არ ვიცით. რატომ არიან პრივილეგირებული კომპანიები, რომლებსაც ათეულობი ჯიხური აქვთ და რატომ არის გართულებული რიგითი მოქალაქეებისთვის იგივე ნებართვის მიღება? რატომ აძლევენ ჯიხურის დადგმისნებას ხელისუფლებასთან დაკავშირებულ კომპანიებს კანონით აკრძალულ ტერიტორიებზე? ჯიხურებთან დაკავშირებით კომენტარის თხოვნით მერიის პრესამსახურის წარმომადგენელს რამდენჯერ მე მიმართეთ. რამდენიმე დაპირების მიუხედავად კომენტარი არ მოგცეს. პრესამსახური ყოველი დარეკვისას გვეუბნებოდა, რომ ინტერვიუ შეგვითანხმებდა და გადმოგვირეკავდა, მაგრამ ასე არ მოხდა. ხო არ გამიწვიეთ არქიტექტურის სამსახურიდან? ნახე და ეხა მოვიკითხავა და გეტყვით რა. არქიტექტურის სამსახურში სტუდია მონიტორის ჟურნალისტი, როგორც რიგითი მოქალაქე მივიდა და ჯიხურის დადგმის ნებართვა მოითხოვა. მერიაში გვითხრეს, რომ დედაქალაქის უმრავლეს ადგილას ჯიხურის დადგმა აკრძალულია. ჯიხური ჩადგმა უნდა ხილბო. ვერა. აი, ბელინსკის და ბარნოვის.
ანუ მაყაშურია ზამბეკაზე ვაკუთხეში. კოლმეონეობაში. ჯიხურები როდას ისია? ლატარიევი კომპანია. ხა იგი ნაი. მერის თანამშრომელმა დაადასტურა, რომ ის რაც რიგითი მოქალაქისთვის აკრძალულია, ლატარიის კომპანიისთვის დასაშვებია. აი ლატარიის კომპანიის ინტერესები. ლატარიი შეიძლება. ნუ დაასა დარწულია. დარწული ჯერ რა. ჩოლებრი მოსახლეობისთვის არა. არა, მართლა ბიუროში შეგაწებია. თბილისის მერიის მიერ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციისთვის მიწოდებული მონაცემების მიხედვით 2011 წლებში მერიას სულ 1515 ჯიხურის ნებართვას თხოვეს. აქედან მერიამ ნებართვა 735 ჯიხურზე გასცა. ნებართვების უმრავლესობა ჩვენს მიერ ზემოთ ჩამოთვლილ პრივილეგირებულ კომპანიებზე მოდის. 14 ივლისის მდგომარეობით დედაქალაქში გაცემული ნებართვებიდან White Distribution-ს 185 ეკუთვნის, Nuges-ს 85, Outdoor-ის 50, Magistili Media-ს 50, საქართველოს ლატარიის კომპანიას 17, შეპესე 2 წუთის 15, Georgian Management Group-ის კი 11 ნებართვა აქვს მიღებული. მერიის მონაცემებით ამ კომპანიების ჯიხურების უმრავლესობა თბილისის ცენტრალურ ადგილებშია განთავსებული. მაშინ როცა რიგითი მოქალაქეებისთვის გარეუბანში ერთი ჯიხურის დადგმის უფლებაც კი ძნელად მოსაპოვებელია.